გამარჯობა ჩემო საყვარელო მეგობრებო, რა მინდა ისე მოკლედ გითხრათ და გიამბოთ, რასთან დაკავშირებით. ანუ ძალიან რთულია ხელოვანი ადამიანის ცხოვრება, საერთოდ ხელოვანმა ადამიანმა განლოს ცხოვრება ღირსეულად. რატო? იმიტომ რომ შენ დგები ძალიან დიდი გამოწვევის წინაშე. მით უმეტეს ეს ეხება მომღერლებს, მსახიობს, მხატვრებს, სხვადასხვა ყველაზე ნაკლებად, იმიტომ რომ მხატვარი თვითონ დაკეტილი სამყაროს ადამიანია. შეუძლია თავის ოთახში შევიდეს, გასახელოსნოში გამოიკოტოს კარები და იმუშაოს და იყოს ბედნიერი თავის თავთან მიმართებაში. და რაც ეხება public persons, რომელიც არის სულ ადამიანებთან კონტაქტში, ეს არის მსახიობი, მომღერალი, ურთულესი რამ არის. რატომ? იმიტომ რომ აქ შენ გეხსნება უკვე მთავარი ეს ეშმაკი გამოდის პირველ პლანზე და იწყებს შენ მართვას, იმიტომ რომ შენ ხდები ეგოს მონა. ანუ შენ ხდები პოპულარული, შენ გინდა უფრო მეტი ტაში, შენ გინდა უფრო მეტი წარმატება და ამ მოქმედებ უფრო მეტი კონცერტები, უფრო მეტი ისეთი სპექტაკლები და ამ მომენტში ვეღარ თოკავ იმას, რომ შეიძლება დაკარგო ყველაზე მთავარი ადამიანის სახე, შენი ღირსება. ანუ რა ხდება? ხო არ είναι თქვა მარჯვენა მხარეზეო ანგელოზე, ორი ანგელოზისო რა, ერთი და ეშმაკი, მეორე თეთრი ანგელოზიო და ესო ადამიანის მართლობაში ორივე ანგელოზი, ანუ და ჩვენ უნდა მოვმართოთ ეს ორივე ანგელოზი შუა გზისკენ მიმავალი, ანუ ღმერთისკენ მიმავალი გზით. ანუ ესე ორივე ენერგია ჩვენ უნდა მოვმართოთ, დავაყენოთ შუა გზაზე, რომელიც მიდის ერთი გზისაკენ, რასაც ქვია შემეცნებ, რასაც ქვია უძლიერესი შემქმნელის სინათლის გზა. ანუ რატო? იმიტომ რომ ნახე, როდესაც შენ ამ ძალიან ეგოს მონახტები, ამ შენი პათეტიკური ეგოისტური სრულებიდან გამომდინარე, შენ კარგავ ყველაზე ძვირფას იმ ღირებულობას, სადაც აი ზუსტად მაგ დროს აი ეს ბოროტი ანგელოზი გიცურებს ისეთ თემებს, რომელიც არის რომ მოდი ეხა შენ მე ამაში გიყიდი, მოდი ამაში გიყიდი, მოდი წამოდი ეს გაგდე, მოდი შენი პიროვნების წინააღმდეგ, აბა ეს დათმე, აბა შენ ამას მე მოგცემ ამ ხელა დიდ პოპულარობას და შენ კიდე ეს გააკეთე და ხელს გაწერინებს ძალიან ცუდ რაღაცებზე. მეგობრებო, დაიმახსოვრეთ, არაფერი არ ღირს საერთოდ ადამიანის ღირსების საფასურად რა. ადამიანის ღირსებაზე ძვირფასი არაფერი არ არის. შენ როდესაც ხარ, რატო იყო რომ აი ღარიბი იმპრესიონისტები, მხატვრები მუშაობდნენ, იტანჯებოდნენ, უფულოთ იყვნენ, მაგრამ გენიალურები იყვნენ. იმიტომ რომ იქ ღმერთის ფარველობა იყო და ისინი ცდებოდნენ იმ კარიერულ გზას, რასაც ქვია ღირსების დაკარგვა და სახის ახევა. მიუხედავად იმისა, ყოფილა ესეთი მხატვრები, როგორც მაგალითად პაბლო პიკასო, რომელიც ნახევარ თავის კარიერას გაყიდულ ნახატების ფულს კარიერაში დებდა თავის რეკლამაში და არ იყო ცუდი ტიპი, მიაღწია ძალიან ბევრს და მაგარი ტიპი იყო. ეს ერთეულების ხვედრია რა. და შენ თუ გახვედი ამ ძალიან საშიშ გზაზე, რასაც ქვია, სადაც ბოროტი ანგელოზი წინ მიფრინავს და გეთამაშება ფულით და რაღაც შენი წარმატებით და ამით ამ საფასურად გთხოვს დათმო შენი ღირსება. აი ძალიან ფრთხილად უნდა იყო, იმიტომ რომ მაგ მომენტში ჯობია უარი თქვა ხანდახან რაღაცეებზე და შეინახო შენი საკუთარი მე და დარჩე სინათლის გზაზე, ვიდრე გაყიდო შენი თავი და დაკარგო საბოლოო ჯამში, მაინც ფაინალი ყველაფერი ვიცით და საბოლოო ჯამში მაინც სინათლე იმარჯვებს და მაინც შენ სახეს, აიცით როგორ არის გენიალურად ნათქვამი ქართულად ხო, სახელის გატეხვას თავის გატეხვა ჯობიაო რა, აი რაღაც მომენტში შეიძლება გაჩერდე დააკენსელო შენი რაღაცა ემოცია, შენი რაღაც სურვილი, მაგრამ სწორ გზაზე წახვიდე, იმიტომ რომ ხვალდაზე ეგ მაინც იქნება ეს სპექტაკლით, ეს კონცერტი, მაგრამ დღეს ცოტა უფრო ღირსეულად მოიქცე. და რაღაცეებზე თქვა უარი. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ძალიან დიდი ძალაც ჭირდება და ძალის მიღმა უზარმაზარი რწმენა ჭირდება. ამიტომ მინდა ყველას გისურვოთ სულში და გულში უხვი მზე, სინათლე და რწმენა, იმიტომ რომ ეს არის გზა გადარჩენისაკენ. მით უმეტეს ხელოვან ხალხს. ნუ ცართ პოდკასტი, დამილაიქეთ, გახდით ჩემი გამომწერები და იყავით ჩემ ცხოვრებაში, ჩემთან ერთად კარგ ამბებში.